დღის სხვა თემები. 20 წელი საპარლამენტო კონტროლის გარეშე. ასე ქვია კვლევას, რომელიც საინიციატივო ჯგუფმა ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით მოამზადა. შესწავლილია უმაღლესი წარმომადგენლობითი ორგანოს ზედამხედველობითი პრაქტიკა შინაგან საქმეთა, უსაფრთხოებისა და დაზვერვის სამსახურების საქმიანობას. ქეთი ლაცაბიძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ქეთი, კვლევამ რა აჩვენა, რა ხარვეზებია კანონმდებლობაში? კვლევაში საუბარია იმ პრობლემურ საკითხებზე, რომლის აღმოფხვის შემთხვევაშიც, როგორც კვლევის ავტორები აცხადებენ, საპარლამენტო საქმიანობა გახდება უფრო ქმედითი და გამართული. კვლევის ავტორები აცხადებენ, რომ აღმასრულებელ ინსტიტუტებზე საპარლამენტო კონტროლი არის არაეფექტიანი, ამ მიმართულებით კი რამდენიმე შენიშვნა რეკომენდაცია შეიმუშავეს კვლევის ავტორებმა, მათ შორის ერთ-ერთი ეხება იმას, რომ რეგლამენტით ნათლად არ ითვალისწინებს პრემიერ-მინისტრის მიერ ყოველწლიური ანგარიშის ზეპირად წარდგენის ვალდებულებას, ასევე მინისტრისთვის შეკითხვის დასმისა და სამთავრობო საათის პროცედურა ბუნდოვანი და გაუმართავია. ასევე ერთ-ერთი ეხება იმას, რომ საგამოძიებო კომისიის შექმნისთვის უმრავლესობის მხარდაჭერის აუცილებლობა არაეფექტურს ხდის საპარლამენტო კონტროლის ამ მექანიზმს. ამ მიმართულებებით კვლევის ავტორები აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში თუ ამ შენიშვნების გათვალისწინება და კანონმდებლობაში ასახვა მოხდება, საპარლამენტო საქმიანობა და საპარლამენტო კანონმდებლობა უფრო მეტად იქნება დაახლოებული საერთაშორისო პრაქტიკასთან. დღევანდელ პრეზენტაციას ესწრება მმართველი გუნდის წარმომადგენელიც თამარ ჩუგოშვილი აცხადებს, რომ საპარლამენტო კონტროლი არ ყოფილა წლების განმავლობაში პარლამენტის ძლიერი მხარე, შესაბამისად ვიცე-სპიკერის განცხადებით ის მზად არის, რომ ის შენიშვნები, რომელიც წარმოადგინა არასამთავრობო ორგანიზაციებმა, შესაბამისად მოხდეს კანონმდებლობაში ასახვა. უმთავრესი პრობლემები, რომელიც არსებობს და რაც ხელს უშლის პარლამენტს საკუთარი საკონტროლო უფლებების განხორციელებაში, ეს არის უნდობლობის პროცედურა, რომელიც ძალიან გართულებულია. მეორე, ეს არის ინდივიდუალური მინისტრის პასუხისმგებლობა კონკრეტულ შემთხვევებში, თუ ამას პარლამენტი საჭიროდ ჩათვლის. ასევე პრობლემას წარმოადგენს სამთავრობო საათის გაუმართავი პროცედურა. საპარლამენტო კონტროლი, შინაგან საქმეთა სამინისტრო, სახელმწიფო უსაფრთხოების სააგენტოს, დაზვერვის სამსახურის და სხვა ძალოვანი უწყებების მიმართ იყო საკმაოდ სუსტი. უმეტეს შემთხვევაში პოლიტიკური მხარდაჭერა, თუ კი ქონდა გამოხატული პოლიტიკურ გუნდს, არ ხდებოდა შემდგომ არანაირი კრიტიკა, არანაირი ანგარიშვალდებულება. ეს სცენი, რომელიც ქართულ სახელმწიფოებრიობას მოყვება რამოდენიმე ათეული წლის განმავლობაში, ბოლო წლებში ჩვენი პარლამენტში ყოფნის დროს ვერ აღმოიფხვრა, ვერ შესუსტდა. ეს არ იყო იმ დონის კონტროლი პარლამენტარებზე და პარლამენტზე უშუალო სამსახურიდან, რასაც ჩვენ ხედავდით რამოდენიმე წლის წინ, მაგრამ სამწუხაროდ მივიღეთ კვლავ გადაბრუნებული პირამიდა. პარლამენტის საზედამხედველო ფუნქცია ნამდვილად არ ყოფილა პარლამენტის ძლიერი მხარე გასული წლების განმავლობაში. ანუ ნამდვილად საკანონმდებლო ფუნქციის განხორციელებით ბევრად უფრო მეტად იყო პარლამენტის დაკავებული, ვიდრე იმით, რომ აღმასრულებელი ხელისუფლების რეალური კონტროლი განახორციელებინა. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი რამ ამ კვლევიდან შესაძლებელი არის, რომ ჩვენ დეტალურად განვიხილოთ და მოგვიანებით რეგლამენტშიც ავსახოთ. 20 წელი საპარლამენტო კონტროლის გარეშე ამ კვლევის პრეზენტაცია ამ წუთებშიც მიმდინარეობს. ღონისძიებას ესწრებიან სხვადასხვა ორგანიზაციის წარმომადგენლები, ოპოზიციისა და მმართველი გუნდის წევრები, ასევე ორგანიზატორების განცხადებით დღევანდელ პრეზენტაციაზე ელოდებიან პარლამენტის თავმჯდომარე სირაკლი კობახიძეს. ქეთი ლაცაბიძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.